საქრები და მამისათა და ძისათა და ძმისა სულისა და ჩვენთან არის ღმერთი არც და იყოს. ჩემო ძვირფასებო, ჩემო ძვირფასო ხარაგაულელებო, მოგესალმებით. მოგილოცავთ 2019 წლის დადგომას. ბედნიერი ახალი წელიწადი გაგვითანოს უფალმა. გისურვებთ უსაზღრო სიყვარულს, უსაზღრო სიყვარულს ღმერთისა და უსაზღრო სიყვარულს ადამიანის მოყვასის. მე მინდა მიულოცო ამ ულამაზესი კუთხიდან სრულიად საქართველოს, მინდა მიულოცო ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს, ჩვენს უსაყვარლეს პატრიარქს. მინდა მიულოცო ჩვენს ძვირფას მეუფეს, მეუფე მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოს, მეუფე მელქისედექს, ღმერთმა დიდხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა და ბედნიერება მიმაგოს. მინდა მიულოცო ადგილობრივ ხელისუფლებას და ჩვენს უსაყვარლეს ხალხს, უსაყვარლეს მრევლს, სრულიად საქართველოს, სრულიად სამართლმადიდებლოს. ერთადერთი რამ მინდა უსურვო ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას, რომ გვიყვარდეს ერთმანეთი, შევიყვაროთ ერთმანეთი, რამე თუ სიყვარულით განიდიდება ღმერთი და სიყვარულში განცხადება ღმერთის დიდება და პატივი. ღმერთმა დაგლოცოთ და მრავალს დაგასწროთ. ამინ. იხარეთ ორსა სოფელსა შინ.